ცამეტი წლის წინ ინდოეთში უდეპურის მაჰარაჯას სასახლეში ქორწილში ყოფნისას ერთი ირანელი კაცი მომიახლოვდა და ჩემ თეთრ ჯოხაზე მკითხა: გურჯი ხარო? გახლავარ მეთქი. უცებ ჩემ და გასაოცრად მეუბნება, ჩვენ ადრე ერთი ქვეყანა ვიყავით და ოდეს მე ისევ მასე იქნებაო. გაუღიმე და გუშტად უთხარი: რიქში ჩადექი მეთქი. შემწვარმა მკითხა: რას გულისხმობო? რას? და თურქების და რუსების და არაბების მაგას გვეუბნებიან და ვერც ერთს ვერ მოგართმევთ მეთქი. დაბნეულმა ხელი გამომიწოდა და ვიცნობდეთ ერთმანეთს. ვიცნობდეთ მეთქი. გამეცნო, გვარად სპარსი დიდებული გახლდათ. მის ოჯახს რევოლუციის მერე ლონდონში მოუწია გაქცევა, სადაც ახლა ცხოვრობს. მომახარა დედის მხრიდან შაჰაბასის შთამომავალი ვარ. განათლებული და წარმოსადეგი საქმოსანი კაცი გახლდათ. მის რა თქმა იმის სახელმწიფო მუზეუმის საცავებში ჩვენი ირანული ფერწერის ყველაზე ძვირფასი კოლექცია ინახებაო. მე თბილისსაც ეწვია და მის სანახავად და მეც მესტუმრა. სტუმარი მივიღე როგორც ჩვენი წესია. ამასობაში მის მიერ 13 წლის წინ ნაწინასწარ მეტყველები ლამის თვალწინ ამიხდეს. რაც მეოცნებებმა ნაცისტები განდევნეს ბინადრობის უფლებით ვაჭრობაში ჩვენმა მთავრობამ 80,000 ასეთი უფლება გასცა, მათი უმეტესობა ირანელზე და თურქზე.